za dobré věci, za kasamace, dovoz a rektu, tak musí si svoje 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 Vírusis, cancerinas, hemovirus, undávajte. Vakcinaciis მოწინააღმდეგეებს უნდა ესმოდეთ, რომ მათი დამოკიდებულება არც რაღაც პიროვნული არჩევანია, არც რამე თავისუფლების გამოხატულება. Მათი ქცევა პირდაპირ საფრთხეს უქმნის სხვას, საკუთარი ოჯახის წევრს, მეზობელს, ნაცნობს და სინამდვილეში ამ პატარა ქვეყნის მოსახლეობას, მის ჯანმრთელობას, მის სიცოცხლის უნარიანობას, ესე იგი მის მომავალს. ნამდვილი პატრიოტიზმი არც სტრაბახია, არც ძალადობა და არც კუნთების თამაში. დღეს პატრიოტიზმი და ვაჟკაცობა გადის ვაქცინაციაზე, საზოგადოებრივ თვითშეგნებასა და პასუხისგებლობაზე. მეორე გამოწვევა ჩვენს ევროპულს გზას ეხება, რომელსაც ჩემი ამ ქვეყანაში ჩამოსვლის დღიდან ვაიგივებდი და ვაიგივებ საქართველოს ერთადერთ ჭეშმარიტ გზასთან. ამ გაიგივებაში მარტო არა ვარ, ჩემი წინაპრები იყვნენ, ჩვენი წინაპრები ილია და ნიკო ნიკოლაძე, სულხან საბა და ექვთიმე. არა იმიტომ, რომ უცხოეთის დაკრულზე ცეკვავდნენ, არა იმიტომ, რომ საკუთარ მეობას არიცავდნენ, ან იდენტობის დაცვა ჩვენზე ნაკლებად ენაბლებოდათ, არამედ მათ კარგად ესმოდათ, რომ ევროპას, როგორც ეკონომიკური თუ სოციალური განვითარების მოდელს და როგორც მოკავშირეს, ალტერნატივა არ გააჩნია. მცდელობები, რომ დაგვაჯერონ მავანმა, თითქოს ევროპა თავისუფლება, სოლიდარობა, ქრისტიანობა კი არა, არამედ გარყვნილობის გზა, სწორედ ერთადერთ პერსპექტივასკან ჩვენს დაშორებას ემსახურება და კარგად გვესმის ეს ვის ინტერესშია. აქაც როგორც პანდემიასთან ბრძოლაში ნამდვილი პატრიოტიზმი მოითხოვს, რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესი დავაყენოთ ყველაფერზე მაღლა. პატრიოტიზმი ნიშნავს, რომ ქვეყანა ისე დავიცვათ და გაუფრთხილდეთ, როგორც ვიცავთ საკუთარ სახეს და სახელს, რამე თუ ვერავინ ვერ დაგვამციროს და პატივისცემა დაგვაკლოს. ჩვენ მოვითხოვთ უცხოეთისგან პატივისცემას, ხოლმე გვაღიზიანებს მათი მითითებები, კრიტიკა თუ გახშირებული შენიშვნები. იმისათვის, რომ პატივისცემა დავიმსახუროთ და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ თავისი განვლილი გზით საქართველო ამას იმსახურებს, ჩვენ თავად უნდა ვცემდეთ ჩვენს თავს და ჩვენს სიტყვას პატივს. ესე იგი, ნაკისრ ვალდებულებებს ვასრულებდეთ, რაც არის ნდობის მოპოვების და შენარჩუნების წინაპირობა. ეს ასევე ნიშნავს იმას, მეორეს მხრივ, რომ ჩვენ ქვეყანას გარეთ ძირს არ უნდა უთხრიდეთ და ვიწრო პარტიული მიზნების მისაღწევად არ უნდა ვეწეოდეთ აქტიურ სადისკრედიტაციო კამპანიას. სამარცხვინოა, როცა შენივე მოქალაქეები აქტიურობენ იმისათვის, რომ ქვეყნის სახე შელახონ, ან თუნდაც მოითხოვონ ქვეყნის სხვადასხვა ფორმით დასჯა. დამოუკიდებლობა ვერ და არ უნდა ნიშნავდეს რაიმე ფორმის იზოლაციონიზმს. რამე თუ როგორც კი მარტო რჩები,
დასუსტებული, ძალაგამოცლილი, ბუნებრივად ხდები იმისი სამიზნე, ვისაც მუდმივი სწრაფა ჰქონდა და აქვს გაფართოებისა და შენი დამორჩილებისკენ. ჩვენს რეგიონსა და მსოფლიოში არსებული დღევანდელი რეალობა ყველას კარგად უნდა ესმის. განსაკუთრებით ჩვენსავით პატარა ოკუპირებული ტერიტორიების მქონე ქვეყანას. ეს ჩვენს წინაპრებს კარგად ესმოდათ და სწორედ ასე მოიყვანეს ეს ქვეყანა დღემდე. რეალური მოკავშირეების გამუდმებული ძებნით, რათა თავიდან აგვეცილებინა იმ დროისთვის ყველაზე დიდი საფრთხე. ამას ერქვა დიპლომატია და ეს ხელოვნებას უმაღლეს დონეზე ვფლობდით, ამ ხელოვნებას. დღესაც ჩვენი არჩეული პარტნიორები და მათთან მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენი საუკეთესო დასაყრდენია, ჩვენი განვითარების საფუძველი და ჩვენი უალტერნატივო გზა დეოკუპაციისკენ. ამიტომ იმაჩნია და ვუთხრავი კიდეც მართველი პარტიის წარმომადგენლებს, რომ დოკუმენტის მომზადების პროცესი უაღრესად პოზიტიური გახდათ, რამე თუ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის და დღეს ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური ფიგურის ჩართულობა საქართველოს პროცესებში, კავკასიასა და ზოგადად ევროკავშირის ახლო სამეზობლოში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის რეალური ხიდი ჩვენსა და ევროპას შორის. ეს უნდა გვესმოდეს, ვაფასებდეთ, ვიყენებდეთ და უფრთხილდებოდეთ. მე პირადად ვიღებ ერთგვარ პასუხისგებლობას და ვამაყობ კიდევაც იმით, რომ ხელი შეუწყვე ევროკავშირის ჩართულობას მაშინ, როცა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი ჩიხში შედიოდა. თუმცა ვერ ავიღებ პასუხისგებლობას დოკუმენტის ცალკეულ ელემენტებზე, რომლებიც იყო მხარეების შორის შეთანხმებული და ვერც მის ანულირებაზე. თუმცა დღეს პოსტფაქტომ იმის აღმოჩენა, რომ თურმე ისეთი რაღაცები დავთმეთ, რაც მიუღებელი ყოფილა და რამაც შესაძლოა ქვეყანა დააზიანოს, გაუგებარია. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, წითელი ხაზების ხელმოწერამდე გავლება ვიცი. მიმაჩნდა და მიმაჩნია, რომ ეს პროცესი, რომელიც დგას ამ დოკუმენტის უკან, მიზნები, რომლებსაც ეს დოკუმენტი ისახავს და პრინციპები, რომლებსაც ეს დოკუმენტი ეფუძნება, ამოწურული არაა. და წარმოადგენს იმ გზას, რომელიც ამ ქვეყანამ აუცილებლად უნდა გაიაროს და რომელსაც უჭერ მე მხარს. გუშინ მოусმინე ყველას და მინდა ხაზგასმით აღნიშნო იმ პარტიების პასუხის მგებლობით აღსავსე დამოკიდებულება, რომლებიც ამ შეთანხმების საფუძველზე შევიდნენ პარლამენტში. იმუშავეს და დღესაც მუშაობენ, ქმნიან მოდელს ან მოდელის საწყის, თუ როგორი უნდა იყოს დეპოლარიზებული ქართული პოლიტიკური სპექტრი. ყოველ მათგანს მინდა ამისთვის მადლობა გამოუცხადო. მეც ვიზიარებ მათ შეხედულებას, რომ დოკუმენტმა თავისი პირველადი დანიშნულება შეასრულა. პოლიტიკური კრიზისი დაასრულა, სტაბილურობა გამყარდა, მრავალპარტიული პარლამენტი შედგა და პოლიტიკურმა პროცესებმა ქუჩიდან გადაინაცვლა პარლამენტში. მივიღეთ ახალი საარჩევნო კოდექსი. დიდი იმედი მაქვს, რომ ბარიერის დაწევის შეთანხმებაც შესრულდება, რაც ახალი პარტიების გამოჩენის წინაპირობაა.
Am documentis ședegia, rom garkveulma opozițiurma ძალებმა ქუჩაში ვერ გადაიტანეს პოლიტიკური პროცესები, დაკარგეს დესტაბილიზაციის რესურსი და ხელის არმოწერით განიცადეს ერთგვარი მარგინალიზაცია. Ამდენად არ ვეთანხმები მართველი პარტიის შეფასებას, რომ პოლარიზაცია არ შემცირებულა. Ritați snis documentii sanulire pas. Documentii am polarizațias, am țireps, asusteps, da, dar un nebulivarom, es procesi. O la prismiu hedavat ca gzrdeba, es aris u alternativă gza, stabil robisa, da, da, mă uchide blobis cam care bisake. Romelis cheni quernis, sazogadoebis, arcevani. Pandemisa da economicul crizis ispirobepsi, regionaluri gamotvebis cinashe, cheni ertaderti gza, polarizatsii sabolo dasvuleba. Cin guaks adgilobrivi tvitmartvelobis archevnebi, romlis danishnas kushin movatsere kheli, es archevnebi unda iqos samagalito, datsuli unda iqos qvela subyektis uplebebi, rats gamoritskhavs zaladobas. Sizul vilis da șeurat opisenas, iradis hovrebis monacemebis gamoq enebas, concurentis mohalatet gamoq xadebas, mediisatvis profesiuli sakmianobashi xelis șeșvas, fake newsebis gavrcelebasa, da svadasva sahis zezolas. Aset archevnebsa, da aset saarchevno garemos elis chuengan, chueni mosakhleoba. Mă rog să am cărnis, democratiul lobis, stabil robisa, da Europul lobis garanti, mă uță de mat, chartul lobisa, da actiul lobisken. Am aselis, cu ala cueni partneri, da matun da vtrovot, mraval ritrovani, sa dam cure blomisie bis camogzam. Am cărnași, unda chat ardes, democratiul da samartlian iarcev nebi, da veravin unda șezlos, ჩვენი ევროპული გზისათვის ზიანის მიყენება ვერც ქვეყნის შიგნით და ვერც გარეთ. Ამისთვის ჩამოვედი საქართველოში და ამისთვის ვიქნები აქ. Დიდი მადლობა.